Om. Atâta zot cels. Alexandre Solženicini, ai tăuit statia și rogor movatcut ruseti. Ai să recunosc statia, cerda. Cioen arguacus imperii și cumis tăuit da resursi. Arguacus. Da, arțari să giro. Aste ambiție bi, cioen cușlis, gvangreps, cioen sisos, da, acicareps, cioen garduval da gubas. Aste situabi, o, Solženicini zgan, romosat sam. Romasat, 15 წლის თავზეც ამოიწია რუსეთის მოქმედი პრეზიდენტის პუტინის მიმართვა ფედერაციის საბჭოსადმი, სადაც ის საბჭოთა კავშირის დაშლას საუკუნის გეოპოლიტიკურ კატასტროფად ასახელებს. Პუტინის გამოსვლიდან ერთი წლის თავზე არანაკლებ საინტერესო დამოკიდებულება აი ამ თემის, ანუ რუსეთის იმპერიალისტურ ზრახვებზე ჰქონდა რუსეთის ერთ-ერთ გამოჩენილ ეკონომისტს და ფაქტიურად დღევანდელი რუსეთის ეკონომიკური სისტემის ავტორს, ეგორ გაიდარს, რომელიც ვაიმარის სინდრომზე აი ამ სათაურით გამოაქვეყნა მან სტატია 2006 წელს. Გაიდარი გონიერი ეკონომისტი და პიროვნება იყო და დღევანდელი Forbes კვირის ბოლოს გადავწყვიტე სწორედ მისი სტატიიდან ამონარიდი შემოგთავაზოთ, რომელიც 17 წლის წინ გამოქვეყნდა ამავე სათაურით, ვაიმარის სინდრომი. Გქონდეს მუდმივი მცდელობა რუსეთისგან კლავ შექმნა იმპერია, იგივეა რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენო თავად რუსეთის ფედერაციის როგორც სახელმწიფოს არსებობა. ვაიმარის რესპუბლიკის ხელმძღვანელების შეცდომა ეთქვა სიმართლე პირველი სამამულო ომისთვის სრულიად მოუმზადებლობის შესახებ. Ფაქტიურად განაპირობებს მათი, ანუ ვაიმარის კრახს. Ჩემი აზრით აქამდე სიმართლე საბჭოთა კავშირის ჩამოშლის რეალურ მიზეზებზე სისტემური თვალსაზრისით არ თქმულა. Და ლეგენდა თითქოს მძლავრ თუ უძლეველ აყვავებულ ქვეყანაზე სახელად საბჭოთა კავშირი, რომელიც ჩამოიშალა უცხო ქვეყნების ჩარევით, არის ტყუილი. Da miti, რომელიც ძალიან საშიშია ქვეყნის მომავლისთვის და არ გვინდოდეს იმ შეცდომების გამეორება, რომელიც დაუშვეს გერმანელმა სოციალ-დემოკრატებმა 1980 წელს ვაიმარის სახით. Ფასი ასეთი ანალოგიური შეცდომებისა მსოფლიოსთვის დღეს 21 საუკუნეში, როცა ბირთვული იარაღი არსებობს და სახეზე არის გაცილებით მძიმე და საშიში. ვაიმარის სინდრომი, ეგორ გაიდარი.